საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გამარჯობა. ჩვენი გაკვეთილის თემაა ცხოველთა ემბრიონული და პოსტემბრიონული განვითარება. მას შემდეგ, რაც თქვენ სქესობრივი გამრავლება ისწავლეთ, ალბათ გიკვირთ ერთი უჯრედიდან, ზიგოტიდან, როგორ წარმოიქმნება მრავალუჯრედიანი ორგანიზმი. ზიგოტა თქვენ იცით, რომ ეს არის განაყოფიერებული კვერცხუჯრედი. განაყოფიერების შემდეგ ზიგოტა იწყებს დაყოფას, ჯერ ორად, ოთხად და ასე შემდეგ. უჯრედები სპეციალიზდება ქსოვილებად, ქსოვილები ორგანოებად, ორგანოები ორგანოთა სისტემებად, ორგანოთა სისტემები კი ქმნიან ორგანიზმს. უჯრედები მიტოზურად მრავლდებიან, ვინაიდან თითოეულ უჯრედში შენარჩუნებული იქნეს სახეობისათვის დამახასიათებელი ქრომოსომთა კომპლექტი. პერიოდს დაწყებულ ზიგოტიდან გამოჩეკვამდე ან დაბადებამდე ქვია ემბრიონული პერიოდი. ხოლო პერიოდს დაბადებიდან ან გამოჩეკვის შემდეგ კი ქვია პოსტემბრიონული პერიოდი. ხა განვიხილოთ ორგანიზმთა პოსტემბრიონული განვითარება. პოსტემბრიონული განვითარება იყოფა პირდაპირ განვითარებად და არაპირდაპირ განვითარებად. არაპირდაპირი განვითარება, მეტამორფოზი. მეტამორფოზი არის სრული და არასრული. ანუ ცხოველები შეიძლება განვითარდეს არასრული მეტამორფოზით და სრული მეტამორფოზით. არასრული მეტამორფოზი და სრული მეტამორფოზი. არასრულია მეტამორფოზი, როდესაც ახალ გამოჩეკილი ან ახალ დაბადებული ორგანიზმი გავს თავის მშობელს. განსხვავება მხოლოდ იმაში, რომ ის მცირე ზომისაა და ორგანოები არასრულად არის ჯერ განვითარებული. პირდაპირი განვითარებით ვითარდებიან ქვეწარმავლები, ფრინველები და ძუძუმწოვრები. არაპირდაპირი განვითარება, როგორც ვთქვით, ანუ მეტამორფოზი იყოფა არასრულ მეტამორფოზად და სრულ მეტამორფოზად. არაპირდაპირი განვითარების დროს კვერცხიდან გამოდის ლარვა. ლარვას აქვს მისთვის დამახასიათებელი ორგანოები, იკვებება, ვითარდება და შემდეგ თანდათანობით გადაიქმნება ზრდასრული ორგანიზმისათვის დამახასიათებელ ორგანოებად მისი ორგანოები. მეტამორფოზი, არასრული მეტამორფოზის დროს კვერცხიდან გაივლის ინდივიდი სამ ფაზას. ეს არის კვერცხის, ლარვის და ზრდასრული სტადია. კვერცხი, ლარვა და ზრდასრული. ხოლო მეტამორფოზის, სრული მეტამორფოზის დროს კი უნდა გაიაროს კვერცხის, მატლის, ჭუპრის და ზრდასრული სტადია. ანუ კვერცხის, ლარვის, მატლის, ჭუპრის და ზრდასრული სტადია. ამ შემთხვევაში შეიძლება ვიგულისხმოთ პეპლის განვითარება. სანამ პეპელა განვითარდება, ჯერ არის კვერცხიდან ლარვა, ანუ მატლი, მუხლუხო, შემდეგ ჭუპრი და შემდეგ უკვე ზრდასრული სტადია. ჭუპრი განსაკუთრებული სტადია. ამ დროს მოსვენებულ მდგომარეობაში ჭუპრის სტადიაში ლარვის ორგანოები თანდათან გარდაიქმნება ზრდასრული ორგანიზმის ორგანოებად. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ კალიის, პეპლის და ბაყაყის განვითარებას. კალიის შემთხვევაში კვერცხიდან გამოდის პატარა კალია, რომელიც გავს დედას ზრდასრულ კალიას, ოღონდ ის მცირე ზომის არის. პეპლის შემთხვევაში კვერცხიდან გამოდის ლარვა, მატლი, შემდეგ ჭუპრი და შემდეგ არის ზრდასრული პეპელა იმაგო.
ბაყაყის შემთხვევაში კვირითიდან გამოდის ლარვა, კერძო თავკომბალა, შემდეგ კუდიანი ბაყაყი და შემდეგ ზრდასრული ბაყაყი. არაპირდაპირი განვითარების უპირატესობა, ასე ვთქვათ, ის არის, რომ ამ დროს ის ცხოველები, რომლებიც ეწევიან პარაზიტულ ან ერთ ადგილას ცხოვრობენ, მათი მოძრავი ლარვები განასახლებენ, ანუ მათი ლარვაა მოძრავი და განასახლებენ მათ. და ხშირ შემთხვევაში ლარვა და ზრდასრული ფორმა სხვადასხვა ტერიტორიაზე ცხოვრობენ და სხვადასხვა საკვებით იკვებებიან. ეს კი მათ კონკურენციას ამცირებს. მაგალითად, პეპლის შემთხვევაში პეპლის მატლი, ასე ვთქვათ, მუხლუხო იკვებება მწვანე ფოთლებით, ხოლო თვით პეპელა კი ნექტარით. ბაყაყის შემთხვევაში თავკომბალა იკვებება მცენარეული საკვებით, ხოლო ზრდასრული ბაყაყი კი წვრილი უხერხემლო ცხოველებით. ჩვენ დღეს განვიხილეთ ცხოველთა ემბრიონული და პოსტემბრიონული განვითარება. ნახეთ, რომ განვითარება, ვთქვით, რომ პერიოდს, როდესაც გამოჩეკვამდე პერიოდს, ასე ვთქვათ, ან დაბადებამდე პერიოდს ზიგოტიდან ქვია ემბრიონული, ხოლო შემდგომ პერიოდს, გამოჩეკვის შემდეგ ან დაბადების შემდგომ პერიოდს კი პოსტემბრიონული პერიოდი. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. ნახვამდის, მადლობთ ყურადღებისათვის.